قام تجيب قام تجيب وين خدا وين قال شنو بشي يا اخي قام مشتري من شاف يقال قام تجيب ممكن تاخذي بخاطر كريفي قام اقول ده هيك شوب شاري ناخذ بدا بشي قلت لك دوت ما قام نوب بسكون يترو بكيتي تكون نوب بتكون قلت لي ما كذاب بجا تلي تخرب ما قلت لك اقربني نقولك تاوي ده 32-დან 70-მდე და პლუს 2 ყუთი. დავიწყებთ ხან გახსნები. ხა ხო ლაიქები არ დაიზაროთ აუცილებლად გამოიწეთ ახი დავალაიქეთ ვიდეო მთელი ამბები და გრიფი. რა, კაი. ის ყუთი ნამოვა თუ არა, არ ვიცი, ანუ ეს ხომ ნამოვიდეს. ხო გამოვიდე და ხომ ნამოვიდეს. ეხლა ტყუილად ხსნიდე და არ ამოდიოდეს გრიფი ყუთიდან. რაღაც ისე რომ გამოიშოთ, რომ ჯერ ყირო უნდა იყიდონ და მე ყუთი ნამოვიდოდეს, რაღაც ეგრე გააკეთონ. რას გეიგე? მართლა ეხა ტყუილად ვხსნი რა. მაგარი იქნება ძალიან. ამ დიდი ყუთი დავაგროვე და ტყუილად ვხსნი. ისე ა მოიცე იცი როგორ ნახო ეგ აი ეს შოპში შევიდე. აქ უნდა გადავიდე და ნახო შანსი თუ მაქვს ამოსვლის. Всё, აი ეპიკ ბრაულერი შანსი 0.5%. ესე იგი გრიფი ამომიო. წავიდა. გავხსენით ყუთები და არა, მოდი ფავორებს დავიტოვებ, იქნებ ყუთებიდან ამომივიდეს და მე ფავორებიდან დავიწყებ გახსნებს, ა. ვნახოთ რა როგორ წავა მთელი ამბები და ეგეთები. ობა, ბრაულ ბოქსები მოიშორეთ, მოდი და მე მივაყაროთ მაიმუნურად. ახლა უყურეთ საიდუმლო. ხო, თქვი რომ ბრაულ ბოქსები მოიშოროთ, ხედავ უცებ ნახე. მეგა ბოქსი და გრიფი. არა, კაი. კარგი, ბიგ ბოქსი. ოუ, პლუს 200 შენია. როცნებოდი თელი დღე მაგზე. ნეტა პლუს 200 ამომივიდეს თქო. ბიჭო, არა მოდის ე. ტყუილი თქონდა იმისი მედი რომ მოვიდო და დაწერთ კომენტარებში, აბა მოგვიო თუ არა მოვა. რას ფიქრობთ? იქნება ამოსვლის ამბავი? ხო, იგი სპინი მაიმუნობა. ოპ, ესე გავაკეთეთ. არა, მაშინ ესე. ედია. მინდა რომ ბიგ ბოქსებიდან დავარდე, ან ბრაულიდან რომ ის იყოს, მე მეგა ბოქსებიდან ფავორებს მოხვდა სერიოზულად. და гаджеტი ლეონის гаджеტი აი ისა რო ფქრება მაგარი რაღაცა კაი гаджеტით მაინც გავერთობი თუ გრიფი არა კი აი კაცი კი აი იყოს ეგრე მოდი ბრაულ ბოქსი ისევ აუ თოგდი შინუბე შენ სადახ რამდენი ხარ გრიფ ოპა შო ეგარი აცმცმდა და ეგარი კაი სენდი სახალი гаджеტი შენი რესიც აგინდა მომაგერიშობა მაგრამ ეგ მინდა დაუფრო გრიფი ათვინა კაცი გიჟიკე არ მინდა ვაფშე მჭდება ის თქვენი გრიფი აყას და დებილობა გამოუშვეს გონია რომ ხალხს მოუნდება რამე რომე ვაფშე მაგარი დებილობა ბრაულერი არის არ მჭდება არ ნიტარ დავარდეს ძალიან მინდა რომ არ დამივარდეს გრიფი რა ნიტარ არ დამივარდეს გრიფი ბრაულ სტარსი რა კაი სუ гаджеტები აუ гаджеტები დავარდეს гаджеტები სტარები гаджеტები სტარები და гаджеტები დავარდეს რა შეიძლება ფეს ეხა ვაფშე არაფერი ვარდება მომატყვის ვიფიქე რომ მეთქი რომ ვიტყვი არის ეგრე ამოვატკო და არა მოდის კაი მეგა ბოქსი და არაფერი მაგარია ბიჭო 0.5% არ არის ამ ბევრი ამოვიდესი ოპა ორი კლიკი всё პრივილი გრიფი გრიფ აი გარი ხო გითხარით ამოა თქვენებებო თქო რატომ მიჯერებით ა ჩითირი რო იქნება ადამიანი აი გრე წავიდა ხა უმაქსოდ გიჟივით დავიდა პლუს 50 გრიფ თავი ჩაყლაპა ჩაყლაპა თქო ისე ბოლომდე ავიყვან საინტერესოა გამომივა თუ არა გრიფის დამაქსვა და გადამაქსვა გადმომაქსვა ამას ეხა ვიგავიგებთ. ხა ხო ლაიქები და ვიზ და ლაიქებს პიტაპიგი მაგას 60-ის გრიფი. ეგეთი რაღაცები ყოფილა. ამიტომაც დაალაიქეთ აუცილებლად. და თუ თქვენ ვინს დააგდეთ, დამიწერთ უკვე კომენტარებში რამდენმე დააგდო გრიფი. და ნახოთ ერთი მარტო მე ვარ ამ ქვეყანაზე, ვისაც გრიფი აქვს დაგდებული თუ არ ვარ ეს მარტო მე. და კიდევ არიან ვიღაც ვიღაცები, მაიმუნები, რომლებიც გაბედეს და დააგდეს გრიფი უკვე. შო, არ გაივსო? არა გაივსე, ბრატ. ეხა ფული უნდა მიცეს ხო? მეგარი. ძაო და გვა გრიფუმები. გრიფუნები. ისე, ასე დერი. აი, ეპიკებია. ეპიკი ბრავლერი ბზანდება. ნაისე, წავიდა. დაიმაქსა. და ეხა гаджеტი ცუდა ვაგდო და სტარიც ვაფშე მაგარ იქნება, ჩიმიკე. მაგრამ უკვე არ მიგონია კითი მაიმუნობა მოხდეს. ეგ არის 9 ფავორი და ბარი მათი რა, ბრეტ. ბარი მათი. ოპა, მისეს მოიხოდა ძალიან კაი. წავიდა. гаджеტი. ო, მართლა დავარდეს ეხა. რა არის ეს? ის რა არის? ად 50% freeze meteor opponents inside loose. ა, სუპერ შოი იქნება 50%-ით
აუნსაც პოცენტ აჩქარებს გაყინოს, მაგარია, შეიძლება ყოფილა. უფრო მალე შეუსებს გაყინოს. წავიდე. ო, კიდე, წავიდა გაჯიტია? ეს რა არის? აა, გეილის რაღაცა შეიძლება, ხო? ეს შეიძლება გისა გაჯიტია, თუ იცით და კომენტარით. პადისა ნახე რაღაცა რეაქციაში. ოპა. კაი, შემდეგი. მეჯი, გრიფის და მაქსო გვინდა, მაგისთვის მოუვედით. რაღაც ესეთი მაიმუნობები კი არ გვინდა. ო! ეს არ მქონდა? კაი, არ უშევს. კი აი. ოპა, პლუს 500 და ორი შანსი დაგვშა. ეს ერთი და ესეც ბოლო შანსი. ო! მე ყველაფერი დავაგდე გრიფის. აი, მე ყველაფერი დავაგდე გრიფის გაჯიტობის გარდა. მაგრამ არ უშევს, თვითონ გრიფი დავარდეთ, თავარი ეგ არის. თვითონ გრიფი ჩვენთან არის. გრიფ შენუბეში. სამო დუო არა, მოდი სოლო ვითამაშოთ. წავიდა, ვენახოთ რა გამოგივა. ხახო ლაიქები არ დაიშოროთ, გეუბნებით, ვინც ლაიქებთ, პიდაპი ყურით გრიფეს, პიდაპი ხუთი გრიფია მოგდით. ახლა გეუბნები. 100% კაცო. როგორ მოვთხები, როგორ შეიძლება. წავიდა. შიტ, ვისაგე. ხოპ, ხოპ. ესეთი ბლუსის. ესეთი ბლუ მოხმაქს ეს. ავიღეთ ისიც. კარგია. მე 5-ის დროა. ხოპ, ხოპ, ხოპ. კაია. ოპა, ხიმალებით. აუ, იმზი შენახარ ბატ. აუ, მაგარი ყოფილა გრიფი. ხოპ. უკადაბრუნდება. არა! ვერ შევძელი. ნიტა! შენუბა შენ რაღაცი დაბრუნდი უკან ეგ არის. აუ მე ჩითილი ვარ თე. შე მოვიგეთ, მანც ხმა ვიღაც. საწახვიდი. ვიცი რა ხახა საწახვიდი. ო ბო. იმენე კარტები სახეში ვეჯახი იმენე. პიდაპი ფლეიგენი, პიდაპი არ მაინტერესებს, პიდაპი. შევარდით ონად გურეთ. პატარა რანკებია შენთვის საბამისად მარტივიც არის. პირველი რანკი, მაგასა ჯუბი ჩემკაი. You try, you cry, როგორ შენეცადი შენიტირე თუ რა თქვა? ეგ თქვი რაც მე მგონი შენუბში. რობოჩი ვიტირე, ხა? რობოჩი ბრატ. რობოჩი მატირებ ჩიმგე. დავიდი მაგლა ცენტრი ჩვენია. ჩვენია. ხო ხო ხო. კია. გერი. ეგარი. ხა 2000 ლექსია ვო ეს ვიდეო? ხა რას ფიქრობ? ჩემზით ვერავა, შანსი არ გაქვთ უბრალოდ. შანსი არ არის, იმიტომ აღარ ისი, როსტეს მაყურებელი და ლაიქები არის. ნუბები ხარ სიმინე. და ლაიქები როგორ არის ბიჭო, რა უნდა მაგას? მარტივია. ოხ, ჩიმიკაი გადავჭი. ოხ, ჩიმიკაი, აუტიქსაც ავაცილი. დაბლა ვიღაცა ვიღაცა მოკლა. ნიტა მკლელია. კლელო ნიტა. დაბრუნდი, არე, გამონდები ჩავე. უკან დაბრუნდება. ოი, გადარჩა. აგავერა. აუ რა მაგედავიცილთ ეს. აუ ესე უკვე დაბრუნდება კარტები და გაგიშდება, გამოგიშდება თქო. იკი, აუ დაბლა ჩასულა ნახე. აქ რა მოგიყვანა? იკო, აქ რა მოგიყვანა? რა მოგედავინახე ესე დაბლა ბუჩქინე გამოყოთავი? ე, ჩითილი იქნები რა. ოლე, ოპ, მოგისალმებს, სულეს იყო, იმედოქს მოგიწევთ ვიდეო, თუ მოგიწევთ ლაიქები არ გაუჭყებათ, 2000 ლაიქი მარტივად სატუნეს შევძლოთ, თუ გინდა თუ გრიფი დავარდეთ, სწორე არავის დაგიბარდება ფაქტში. 2000 ლაიქი თუ არა, ეს ვიდეო ერთხში გრიფი უქმნება ყველა ეკონომზე. ცა. ცა. სეს იყო, შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.